ო მოვდივ. ნატიშიანი ძლებიარიან. რა შვილო რა? ლეკვები. ლეკვები? ნატიშიანები ძალიან. ვისია, ვისი? ჩვენი. გოგვები არიან? ჩვენ მიპოვეთ. მაჩუქებთ ანუ, მაჩუქებთ? სადა გაქვთაბა მაჩვენეთ? აბა მაჩვენეთ. აი. სამი. და გინდათ რომ მაჩუქოთ, რა ჯიშია? არ ვიცი. ჯიში არის. ჯიში არა, მაგრამ ვისი? აბა, ვინა თქვა მე ვიცი? და თუ აბა აბა რა ჯიშია შვილო მითხარი? პოლიციაში რა ძაღლები არიან? მაგაზი? ხე, მაგაზი. აი თქვა რა კიდე შეგვიძლია სხვებით მოვიდნენ და ესე ანუ უბრალოდ ვაჩუქებთ. აა, აჩუქებთ რა ქვია? რა ქვია შენ შვილო? ელიზა. ჰა? ელიზაბედი? ელზა? ლიზი. ლიზი, ლიზი. შენ რა ქვია მე? ანრი. ანრი შენ? მე ნია. ნია, შენ პატარა? ნინო. ნინო. აი ყველაზე დიდი გოგო? შენ რა ქვია? თამარი. თამარი? ტატა. რა ლამაზი ლეკვები არა? ანუ კიდე ერთ მიმიქვია, ერთ ნიტო და ერთ ნარი. და არ იცით ხო? სულ ამიყვანოთ? ჰა? როგორც გინდა, რომ ვიცი. სერიოზულად წამიყვანოთ, ჰა? რაც გინდა, არ ვიცი. და ყველანია ძალიან. ეს გაიზდებიან კარგად. გაიზდებიან კარგად დიდად. თქვენ ახლა სკოლა გვეწევა და აღარ მოვლით ხოლმე. ხო. ა, თქვენ უვლით ხოლმე ამ ზამთარში? დი, ახლა დღეს ვიპოვეთ იმ დედას გარეშე არის. ა, დღეს ვიპოვეთ? ხო, დედა არ ყავს. მე მგონი სამ დატოვა და და ესე ვინ უვლის ახლა ამას? ვინ? თქვენ უვლით? აი, ჯამები საჭმელები. ა, საჭმელიც გიყიდიეთ, ხო? ა, ესენი და სხვა დაუყარეს. ა, დაუყარეს. მაგრამ ეს კორმი ჩვენ ა კორმი უყიდეთ, ხო ყველა საკვები უყიდეთ სპეციალური. და მე ეს არის პატარა ლეკვების საკვებია? დიახ. ხო. სამივე ანუ ძალიან გოგოები არიან. გოგოები არიან. კუპები არიან, ანუ არ ვიცი. ხო, აბა რას ლეკვები ერთები? ხო, მართლა მე მგონი კუპები. ძალიან კაი ბავშვები ხართ. მე მადლობას მოგიხდით ბავშვებო, შემოთავაზებისთვის. ეხლა ჩვენ მივდივართ საქმეზე, მე და ჩემი მეგობარი ზორა და რო გამოვილით თუ აქ იქნებით, ქვემოთ ჩავდივართ. შეიძლება ერთი ლეკვი წავიყვანოთ. დიდი მადლობა ბავშვებო, აბა ყურადღებისთვის და აბა დაგემჭირდებით. კარგად. კარგად. ნახვამდის.